დემოკრატიისა და სახელმწიფოს მშენებლობა პოსტსაბჭოთა კონტექსტი დისკუსიამ თემაზე თავისუფალ უნივერსიტეტში გაიმართა. პანელში პოლიტიკური მეცნიერი და ფილოსოფოსი ფრანსის ფუგუიამა მონაწილეობდა. ის აყოველთაოდ აღიარებული 90-იანი წლებიდან გახდა, როცა მისი წიგნი ისტორიის დასასრული და უკანასკნელი ადამიანი გამოიცა. ფუგუიამ საქართველოს სახელმწიფოებრიობის განვითარებაში რამდენიმე ასპექტი აღნიშნა და საჯარო ადმინისტრირების რეფორმის წარმატებაზე ისაუბრა. That small countries survive by having ფიქრო პატარა ქვეყნების წარმატება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული მეზობელი ქვეყნების თანადგომაზე. ეს ეხება საქართველოსაც. სამწუხაროა, რომ არც თუ ისე იშვიათად კონფლიქტს იგებს ის, ვინც დიდ ძალას ფლობს. ფიქრობ, სწორედ მსგავს სიტუაციას აქვს ადგილი დღესდღეობით უკრაინაში. ასეთ შემთხვევაში უმნიშვნელოვანესია მოკავშირე ქვეყნების დახმარება. საერთაშორისო თანადგომას შეუძლია კონფლიქტში მოძალადე მხარე მშვიდობიანი გზით დაამარცხოს.